მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია, ორქიდეების მოყვარულთა და არამხოლოდ ორქიდეების მოყვარულთა არხი. ჩვენ ახლა ვიმყოფები ჩემს საყვარელ პარკში, რომელიც ზამთრისათვის ემზადება. ჯერ შუა შემოდგომა, მაგრამ ამინდები უკვე სერიოზული დეკემბრის ბოლოს ამინდებია და შესაბამისად ბუნება იწყებს ნელ-ნელა ზამთრისათვის მომზადებას. რატო მინდა გავამახვილო ამაზე ყურადღება? იმიტომ რომ ჩვენს მცენარეებსაც ეწყებათ უკვე ზამთრის პერიოდისათვის მომზადების ციკლი, ესე რომ ვთქვათ, და შესაბამისად უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ, რომ მათი ეს ცხოვრებისეული ბიოლოგიური ციკლი წარიმართოთ სწორად და არ მოხდეს რაიმე სერიოზული არასწორი ჩარევა. ყველაზე მეტად გამოზამთრების აქტუალურობა აისახება ხოლმე წიწვოვნებზე. რატო? იმიტომ რომ მეგობრებო, თუ არ იქნება ტემპერატურის ვარდნა და მცენარე არ გადავა მოსვენების, თავარქვათ მას, ძილის ფაზაში, გაზაფხულისათვის მას უკვე აღარ ექნება რესურსი და ვეღარ გაიღვიძებს. მოკლედ, სცენარეებს ჭირდება მოსვენების პერიოდი. მოსვენების პერიოდი არის ორი, რაოდენოცნაურიც არ უნდა იყოს. ზამთარი, როდესაც გადადის სცენარე ეკონომიურ რეჟიმში, იძინებს და შემდეგ უკვე გაზაფხულზე, როდესაც ტემპერატურა იმატებს და განათებული დღის ხანგრძლივობა იმატებს, მზის ინტენსივობაც იმატებს, სცენარეებს ეძლევათ ნიშანი გაიღვიძე და განვითარდი. ეს არის მოსვენების ზამთრის სეზონი. ხოლო რაც შეეხება მეორე სეზონს, მეგობრებო, ეს არის რაოდენოცნაურიც არ უნდა იყოს ზაფხული, როდესაც ასევე სცენარე გადადის თავის განვითარების პასიურ ფაზაში, ისევ და ისევ იმისათვის, რომ დაზოგოს რესურსები. მეგობრებო, ჩემთვის აღმოჩნდა სიახლე თავის დროზე, როდესაც გავიგე, რომ შემოტანილი მცენარეები და რომელიც ტროპიკებში ბინადრობენ თავის ბუნებრივ გარემოში, მათაც შემოტანილი მცენარეებსაც ჭირდებათ გამოზამთრების პერიოდი. ეს რას ნიშნავს? რომ მაშინ, როდესაც უნდა დაიძინოს მცენარემ, გარემოს ტემპერატურა სასურველია იყოს საშუალოდ 10-12 გრადუსი. 10 გრადუსზე ქვემოთ შეიძლება წარმოიქმნას პრობლემები და მცენარის ფესვების და ღეროს გაყინვა, 10-12 გრადუსზე ზემოთ გარემოს ტემპერატურის ხანგრძლივი დაჭერა ასევე იქნება პრობლემატური და მცენარე ვერ დაზოგავს თავის რესურსებს და მაშინ, როდესაც უკვე გადადგება გაზაფხული, აღარ დაიწყებს მთელი თავისი სილამაზით და სიძლიერით განვითარებას. ასე რომ, მეგობრებო, დაიწყო გათბობის სეზონი და ჩვენს მცენარეებს გაუჭირდებათ, იმიტომ რომ იქნება ტემპერატურა მაღალი და ჰაერის სტენიანობა დაბალი. ნებისმიერმა თქვენთაგანმა შეიძლება დასვას ლეგიტიმური შეკითხვა: მაშ რა ვქნათ, არ გავათბოთ ბინები? კი მეგობრებო, როგორ არ უნდა გავათბოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია კონდეს ჩვენთვის მორგებადი სასიცოცხლო გარემო, მაგრამ უნდა მოვემზადოთ იმისათვის, რომ გვექნება გარკვეული პრობლემები. ამისათვის საჭიროა ხოლმე მცენარეების ადგილმდებარეობის შეცვლა. თუ ვიცით, რომ მცენარეს მართლა სჭირდება დაბალი ტემპერატურა, მათ შორის 10 გრადუსზე დაბალი ტემპერატურა, ვტოვებთ აივანზე და ვფუთავთ იმ შემთხვევისათვის, თუ ტემპერატურამ უფრო დაბლა დაიწია. მე მაგალითად ორქიდეების გარკვეული სახეობა ზამთარშიც კი აივანზე მაქვს შეფუთული, რომ იმ შემთხვევაში, თუ ტემპერატურა დაბლა დავარდა, არ მოხდეს ამ მცენარეების გადაყინვა. მაგრამ თუ არ გამოიზამთრა ორქიდეების გარკვეულმა სახეობამ, ეს იმას ნიშნავს, რომ არ მექნება ლამაზი და უხვი ყვავილობა. ლამაზი და უხვი კი არადასაერთოდ არ მექნება ყვავილობა და მინდა გითხრათ, რომ მოყვავილე ტროპიკული მცენარეებს აქვთ ესეთი მახასიათებელი: სჭირდებათ გამოზამთრების პერიოდი. ასე რომ, როდესაც მცენარე შეიძენთ, ან თუ უკვე მცენარე დიდი ხანია თქვენს საცხოვრებელ ფარცზე არსებობს, გაეცანით, თუ რა მოთხოვნები აქვს მას ზამთრის პერიოდისათვის. და თუ აღმოაჩინეთ, რომ მას ჭირდებათ გამოზამთრება, ანუ ზამთარში დაბალ ტემპერატურაზე განთავსება, გაიტანეთ იქ, სადაც შედარებით დაბალი ტემპერატურაა, და მოაშორეთ მცენარეები ფანჯრის რაფებს, სადაც ადის გამათბობლის ოხშივარი. და რა თქმა უნდა, თუ კონდენციონერით ვათბობთ გარემოს, მოვაშოროთ მცენარეები
კონდენციონერის ცხელი ჰაერის პირდაპირ ნაკადებს. ეს არის საშიში. თუ მცენარეები ღია გრუნტში გვაქვს, როგორ ვიქცევით? არსებობს ძალიან კარგი საშუალება, მულჩა, აქედან სიტყვა მულჩირება. ეს არის ნებისმიერი ტიპის მასალა, იქნება ეს ბუნებრივი თუ ინერტული, როგორც წესი გამოიყენება ხოლმე ფიჭვის ქერქი, ხმელი ბალახი, თივა, ასევე ფოთლები და ხდება მცენარეების ძირის დაფარვა. ასევე აკეთებენ ხოლმე, რომ ეფარება ძირებს ცელოფანი, ოღონდ დასრეტილი, რომ მოხდეს ჰაერის ცირკულაცია და ასე დამგვარად ვიცავთ მცენარის ფესვებს გაყინვისაგან. ხოლო რაც შეეხება თვითონ მცენარეს, ვარჯს მაგალითად, თუ მარად მწვანია და თუ ფოთო მწვანია ზოგადად მცენარეს, მაშინ მცენარე უბრალოდ იფუთება სპეციალური ცელოფნით, ან უბრალოდ პოლიეთილენის პარკით. ესეც იმისათვის, რომ არ მოხდეს მცენარის გაყინვა. უფრო ხშირად იფარება ფესვები, იმიტომ რომ ფესვები უფრო დიდ საფრთხეს წარმოადგენს, ფესვების გაყინვა ნალექის შემდეგ, თუ ტემპერატურა დაეცა, შეიძლება გრუნტი გაიყინოს და დიდხანს შენარჩუნდეს დაბალი ტემპერატურა გრუნტში და ასე დამგვარად ფესვები გაფუჭდეს. ამიტომ ჩემო მეგობრებო, ისევ და ისევ გავეცანით მცენარეებს, გავეცნოთ მცენარეებს, მათ მახასიათებლებს, რამდენად არიან ისინი ყინვა გამძლე და დაბალი ტემპერატურის ამტანები. თუ ესესი არ არის შესაბამისად, ვამზადებთ გამოზამთრებისათვის. არის ხოლმე, რომ გვაქვს ჩვენ მცენარეები, ხემცენარეები, განსაკუთრებით ჯუჯა ხემცენარეები ქოთანში და შემოდგავენ შენობაში. ამ შემთხვევაში შენობა უნდა იყოს განათებული და მაქსიმალურად გრილი. დაუშვებელია თბილ სათავსოში მცენარის განთავსება, თუ მას სჭირდება გამოზამთრების პერიოდი. იმიტომ რომ ზამთარს გადაიტანს, მაგრამ რაც შეეხება გაზაფხულს, გაზაფხულზე შეიძლება მცენარე ვეღარ შევიდეს და ვეღარ განვითარდეს. ასე რომ, მეგობრებო, ისევ და ისევ ვეცნობით ჩვენი მცენარეების მახასიათებლებს. სულ ეს არის, რაც მინდოდა მე თქვა ამ შესანიშნავ პარკში, რადგან შთაგონება მივიღე, რომ ჩამეწერა ვიდეო გამოზამთრების პერიოდთან დაკავშირებით, მოსამზადებელ სამუშაოებთან დაკავშირებით. ეჭვიც არ მეპარება, რომ თქვენ ეს ყველაფერი უკვე იცოდით, მაგრამ მაინც გახსენება ცოდნის დედა და ერთმანეთის გამოცდილების გაზიარება ცოდნის საფუძველი. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, როგორ ემზადებით ცივი ზამთრისათვის და როგორ რეაგირებენ თქვენი მცენარეები, განსაკუთრებით ოთახის მცენარეები ზამთარზე. ასე რომ, ველი თქვენს შენიშვნებს, რეკომენდაციებს, რჩევებს გამოცდილების გაზიარებას, რადგან ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთობლივი ძალისხმევით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო და უფრო ლამაზი.